მე არ ვიცი რას გულისხმობდა ბიზნესმენიშვილი, მე მგონია რომ თელია საფესთან დაკავშირებით ზედმეტად იაქტიურა და გასწნენ ისინი სტანდარტულ სამთავრობო ორგანიზაციულ საქმიანობას. ჩემი პოზიცია მაშინაც ვთქვი მე და დღესაც ესეთია. მე ვფიქრობ რომ დღეს ინტერესთა კონფლიქტზე დაისვა ბევრი კითხვა ამ კონფერენციაზე და ტიპიურ სტანდარტულ ინტერესთა კონფლიქტში იყო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და აქ მოვიდეთ შეცდომა. მათ ეხებოდა ჩვენ ესე არ ვიცი რა ვითხოვე, მაგრამ ეს ვიცი საქმეა და მეთე გადასაწყვეტა. როდესაც სხვა სხვის ინტერესია დასაცავ, იქ რა თქმა უნდა ბოლომდე უნდა იბრძოლო. როდესაც შენ გეხება, სხვას უნდა მისცე საშუალება, რომ იმან იბრძოლოს შეთხვა შემთხვევაში ინტერესთა კონფლიქტი. დაინტერესებული მხარე ხარ, ამიტომ მე მგონია რომ მაშინ მათ გადააჭარბეს. არა, უფრო მოსილებას გასტენ არ არის სწორი, იმიტომ რომ არნენ უფრო მოსილების ფარგლები არა აქვს ამ სამთავრობო ორგანიზაციებს, მაგრამ ჩემს აზრით მათ გადააჭარბეს ზედმეტი მოვლენები.